oligarhizației canonul dacă și rebit oțineviți gegmebișe să zloa airiu să eurocomisar ma pirda pirtcoarom Taurobas canonis Venețiis comisia și gadac zauna stava zoben rasați martoili partia am drum de arapi rebda. Muhlobrivi ganhlua meore mosmanit parlament și dresi marteban martoili partii să urăbi clavi meore bendrom de oligarhizația Ivanișul Sarșeheba arada oligarhis Cvetavis Cuești Sored Ivanișul Iceaț era Ahlahans Morig Gerze Europarlament. Sored Amangariș sta europele deputate bis critica discreditația sta utmo druis națeli Otsneba Matim Tavari Samiz Neculavi o David Kezerașuli formulas da puznebeli romosac titkmis qvela gamomsveli axsenebda. Ristvis da vis cine agmdeg dairis dairas ma dres kartuli Otsneba Marta Kuraspediani adevnebs tvalqurs parlamentshi mimdinare sxdomas da is ganagrzobs pirdapir etershi saubrs. De oligarhizația este aris ertertii ganhilvis mtavari tema dres meore musmenit anu muhlobrivad unda ganhilon kanon deblebma es kanon proiekti da shesabamisat kartuli otsneba dghevandel skdomaze momzadebuli movida mati politikuri ganchadebebis natsili daetmos soret am temaze saubars da unda itkvas dasatsqishi teoda tken tkvit rom soret evrokomisarma moutsoda khelisuflebas rom venetsiis komisiashi gadaagzavnos de oligarhizatsiis შესახებ კანონ პროექტი და აქვე აუცილებლად უნდა გავიხსენოთ მმართველი პარტიის განცხადებები რომლებიც ძირითადად სწორედ ამ შინაარსით იყო ამ შინაარს და ამას ამ შინაარს მოიცავდა მაგალითად ანრი ოხანაშვილი ამბობდა რომ ისინი დაელოდებოდნენ ვენეციის კომისიის დასკვნას უკრაინულ კანონთან და მოდელთან დაკავშირებით და სწორედ ამით იხემძღვანელებდნენ თუმცა ჩვენ ვნახეთ ფორსირებულ რეჟიმში დაჩქარებულად ამ კანონ პროექტის განხილვა და დღეს უკვე ხედავთ რომ უკვე მეორე მოსმენით ანუ მუხლობრივად უნდა იმსჯელონ კანონ პროექტთან დაკავშირებით. დავბრუნდეთ სესიას და მთავარ თემას სწორედ ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებელი დავით კეზერაშვილი ახსენეს დღეს ყველაზე მეტჯერ მმართველი პარტიის წარმომადგენლებმა თავდასხმა ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებელზე ოლიგარქის კონტექსტში მისი ხსენება ასევე პოლიტიკური პატიმრები ეს იყო ის მთავარი საკითხები, რაზეც მმართველი პარტიის წარმომადგენლებს პოლიტიკური განცხადებები ჰქონდათ მომზადებული. Opoziția უბრალოდ ვერაფერი მოიფიქრა ბიზინა ივანიშვილის წინააღმდეგ, რომელსაც სრულიად კეთილსინდისიერად, მათ შორის ვებერთელა ქველმოქმედებით აქვს მოპოვებული უზარმაზარი რეპუტაცია და არა ოლიგარქობით. Და ოპოზიცია ძალიან კარგად ცხადად ხვდება, რომ ოლიგარქობის მსურველთა რიგი, ნამდვილი ოლიგარქების სილუეტები მხოლოდ მათ მხარეს, მათ ზურგს უკან ფიქსირდება და არა ხელისუფლებისა. Ის ევროპარლამენტარები, რომელთა გვარები ჩაბოთვლას ახლა აღარ დავიწყება, ყველამ კარგად იცით, აღიარებენ იმას რომ ნიკა გვარამიას და მის გუნდს პოლიტიკურ გუნდს ჯერ ჰქონდათ რუსთავი ორი ასე ვთქვათ რეიდერული წესით წართმეული დაყაჩაღებული გაძარცვეს იმიტომ რომ ცარიელი ლოგო დაბრუნებულიყო მაქსიმალურად ფლობელს აღიარებენ ამას რამოდენიმე მედიის დაყაჩაღებაში არის ასე ვთქვათ მთავარი მონაწილე ფიგურანტი შეიძლება თუ არა ის მოძალადე მედიაზე ითვლებოდეს მედია თავისუფლების სიმბოლოდ ამავდროულად თვლიან თუ არა რო კეზერაშვილს აქვს უფლება რომ გახდეს საქართველოში პარტიების არასამთავრობო ორგანიზაციების მედიების დაფინანსებელი ადამიანი რომელიც სისხლის სამართლებრივი პასუხისგებაშია მისცემული მათ შორის ქართული ჯარის ძარცვისათვის ნათელი ხდება თუ რატომ ცდილობდა ნაციონალური მოძრაობა და პროპაგანდისტული მედია ეგრეთ წოდებული კონცენტრების საქმეზე საზოგადოების თავგზის აბნევას ოლიგარქი კეზერაშვილი შესაძლოა გერმანელი და სხვა ევროპელი მოქალაქე მათ შორის პენსიონერების გაძარცვით ნაშოვლი მილიონები დაფინანსებდეს რადიკალურ პოლიტიკურ ჯგუფებს, მათ შორის პირველ რიგში ნაციონალურ მოძრაობას და მის პროპაგანდისტულ მედიას. უმრავლესობის წევრები ცდილობენ წარმოაჩინონ ისე, რომ ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა თურმე არის კეზერაშვილი, ამ ქვეყნის ერთადერთი ოლიგარქი არის ბიძინა ივანიშვილი. როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ამ ქვეყანაში კონცენტრები არსებობდეს და ხელისუფლების გარეშე ხდებოდეს ეს ყველაფერი? ანუ ხელისუფლებას ეძინა ამ ქვეყანაში კონცენტრები რო არსებობდა? გარკვევით წერია ევროპარლამენტის რეზოლუციაში, რომ თქვენ ყავთ პოლიტიკური პატიმრები. ეს არის ნიკა გვარამია და ეს არის მიხეილ სააკაშვილი. თუ ეს ვერ მოხდება და ეს ქვეყანა ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს, ეს იქნება თქვენი ისტორიული პასუხისმგებლობა.
unda itkvas rom kartuli otsnebis anu mmartveli partiis anu khelisuflebis tsarmomadgenelma Irakli Khadagishulma dges evrokomisaris vizitis paralelurad ghia gzavnili gaugzavna dasavlets tavs daesqa evroparlamentarebs da saertod ar gurdzunia diskomforti arts mas da arts mis tanagundelebs romlebits isqdnen dges sakanomdeblo organoshi saintereso isits rom soret sakanomdeblo organoshi unda movides evrokomisari da soret ak dasavurghirebulebebze unda esaubron mmartveli partiis tsarmomadgenlebi mas da imaze tu rogor asrulebs kartuli otsneba 12 rekomendatsias politikuri debatebi gaimarta dges sakanomdeblo organoshi aseve opozitsiis tsarmomadgenlebma mmartvel partias sheusrulebeli dapirebebi sheusrulebeli proektebi gaakhsenes Levan Khabeishvilis tsarmodgenili khonda teli nuskha am proektebis mousminot politikuri oponentebis ganzkhadebebs თქვენ რომ აქ გძინავთ ალბათ თქვენს კარგად ხართ სხვილად კორუფციაში და ალბათ ამიტომ არ გაინტერესებთ თქვენი ministri ამბობდა რომ აი ჩვენ ამას გავაკეთეთ ჯერ 2018 წელს არჩევნებზე დაპირდით ადგილობრივებს მერე 2020 წელს და ახლა 2021 წელსაც დაპირდით ნაზი შამანაურის სახლი მაგალითად ასე გამოიყურება სადაც ასევე 100000-ობით ლარია გადაყრილი თქვენ გაინტერესებთ მხოლოდ საკუთარი ჯიბე და ბიძინა ივანიშვილი თორმე ოლიგარქი ივანიშვილი არ არის დანარჩენი ყველა ოლიგარქები ვართ ივანიშვილის გარდა შავი თეთრზე ჩაგიწერეს მათ შორის პრეზიდენტ სააკაშვილის გათავისუფლების და მესამე ქვეყანაში მკურნალობის შესახებ. ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით არაერთი ჩანაწერია, სადაც მის პოლიტიკურ დევნაზეა საუბარი. სანამ სტატუსს მივიღებდით, კი არა და რომ არ მიგვეღო, ამის გამო გვარამია დააკავეთ რამდენიმე დღით ადრე. ევროპაში ხო არ უნდათ ამათ რო არ ეფიქრათ, ზუსტად ამიტომ გააკეთეთ რამდენიმე დღით ადრე. მითხარით მეორე ქვეყანა, ვინც პროპაგანდირებს რუსულად, თავს ესხმის ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, ამერიკის არჩევნებს რომ რევიზიას უწევს. ესეთი მეორე ქვეყანა მითხარით, რუსეთია მეორე ქვეყანა, რომელიც თავს ესხმის ევროპარლამენტარებს, ევროპას, დასავლელს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ხელი შემოდგომა იქნებაო და გაქანდა ხაბეიშვილი და თბილი პალტოთი გამოიჭიმა რამოდენიმე დღის უკან. აი ესეთი მაკოარები არიან. ქალბატონი წითლიძე რომ ეხლა გამოვიდა და რაღაცები რო თქვა რომ ეს შეთანხმებული გაქვთ თქვენ კეზერაშვილი რო დაიცავთ ეხლა მელიასთან თავმჯდომარესთან იცის ეგ ამბავი რომ ის რო ოლიგარს ეძახის და თქვენ რო იძახის რომ თურმე მეცენატი ყოფილა ვიწრო კეთილ დღეობისთვის იბზვიან მაგალითად წითლიძე უფრო მეტ ფულს მიიღებს ხაბეიშვილი უფრო მეტ ასე ვთქვათ კომიკურ პერსონაჟად იქცევა წარმოადგენს მეცისრუეს ხაბეიშვილი უფრო მეტ თანხას მიიღებს კეზერაშვილისგან თუ მაგალითად სხვა რომელიმე მისი კომიკოსი პერსონაჟი კოლეგა პოლიტიკური განცხადებების ტრადიცია შეიძლება ითქვას ყოველ შემთხვევაში მმართველი გუნდიდან რომ მათ არაფერი თქვან ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესზე და ისაუბრონ წინა ხელისუფლების წარსულზე იმაზე თუ რას აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ყოფნის დროს